საქართველოს კათალიკოს პატრიარქი მცხეთიდან თბილისში საპატრიარქოს შენობაში დაბრუნდა. შენობაში სხვა მაღალი იერარქიის სასულიერო პირები ამ დრომდე არ გამოჩენილა. დილის საათებში ადგილზე მეუფე იაკობი იმყოფებოდა, რომელმაც ტერიტორია კომენტარის გარეშე დატოვა. სასულიერო პირთა ნაწილი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, რომ პატრიარქი გადადგომას აპირებს. თემაზე დავით ქაშიაშვილი მუშაობს, რომელიც დეტალებს პირდაპირ ეთერში თავად გაგვაცნობს. დავით, გისმენთ. დაახლოებით 1 საათია, რაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთიდან დაბრუნდა საპატრიარქოში და თქვენ ახლა ხედავთ, რომ ამ წუთებში საპატრიარქოში კიდევ ერთი დელეგაცია მოვიდა და ეს არის სავარაუდოდ სამთავრობო დელეგაცია, შესაძლოა მოხდებოდე, თუმცა ეს წამია ხედავთ, რომ საპატრიარქოში დამატებით შევიდნენ ავტომანქანები. ეს არის პატრიარქის დაცვის სამსახური, პატრიარქის დაცვის სამსახური, დავაზუსტებთ, მხოლოდ დაცვა ამ დროისთვის, როგორც გავიგებ, ეს არის პატრიარქის დაცვა, რომელიც მოვიდა, თუმცა რამდენიმე დაახლოებით 1 საათია, რაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მცხეთის ჯვრის რეზიდენციიდან გადმოვიდა საპატრიარქოში და საპატრიარქოში ჩვენი ინფორმაციით იგეგმება გარკვეული შეხვედრები პატრიარქთან. ამ დროისთვისაც შესაძლოა შიგნით არიან მაღალი იერარქიის სასულიერო პირები, თუმცა რაიმე სახის შეხვედრას საპატრიარქოში ესე ოფიციალურ დონეზე არ ადასტურებენ. პრინციპში პატრიარქი ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც დღეს ქართული საზოგადოება, მრევლი და ასევე პოლიტიკოსები წელოდებიან, არის საპატრიარქოს პოზიცია და განცხადება პატრიარქის იმ ყველაფრის შემდეგ, რაც ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ხდება საქართველოში. მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ქორეპისკოპოსმა იაკობმა გააკეთა განცხადება, რომ მას ის დაიბარეს კაბინეტში გიორგი კვირიკაშვილის პრემიერობის დროს და მას გიორგი კვირიკაშვილი, გიორგი გახარია და ვახტანგ გომელაური შეხვდნენ და უთხრეს, რომ სურდათ პატრიარქის გადაყენება და გარკვეული გეგმაც ჰქონდათ მათ პატრიარქის გადაყენების თაობაზე. მეუფე იაკობმა საკუთარი განცხადება დაადასტურა გუშინ და არ უარყო მან დატოვა თანამდებობა. ეს არის ბოლო მონაცემები, რომელიც ამ დროისთვის არსებობს. ელოდებიან, მოკლედ, პატრიარქის და საპატრიარქოს განცხადებას და რაც შეეხება გავრცელებულ განცხადებას იმის თაობაზე, რომ შესაძლოა პატრიარქმა თანამდებობა დატოვოს, ჩვენ ვისთანაც დღეს გასაუბრებას შევძელით სასულიერო პირებს გულისხმობ, ამ განცხადებას არ ადასტურებენ. წმინდა სინოდთან დაკავშირებით ნაადრევად შეიძლება არ არსებობს პატრიარქის გადადგომაზე ციხოს საუბარი არსებობს არაფერი არ მართლა არ ვიცი მულწმელად ვამბობ არ ვიცი არის შესაძლებელი რომ თავად არ ვიცი ვერ გეტყვით ვერაფერს ვერ გეტყვით ვერა არ ვიცი და პროკურატურის ჩართვასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია როგორია უნდა ჩაერთოს თუ არა ამ ბოლო დროს გამთარებული მოვლენები განცხადებებზე უნდა დაინტერესდეს ეკლესიას პოზიცია საპატრიარქო ახმოვანეს. მე ვარ ერთ-ერთი რიგითი მღვდელი.